ხე არის ჩვენთვის ყველასთვის რაღაცა სიცოცხლის და სტაბილურობის სიმბოლო რა ყველას გვაქვს ალბათ რაღაცა ბავშვობის მოგონება ხესთან დაკავშირებით ხეზე მიუძრებოდით ხის ქვეშ ვიკრიბებოდით ხე რაღაცნაირი სიმბოლოა ჩვენ ყველას ცხოვრებაში რა რომ აი არის და არის ნუ შეიძლება გახმას მოვჭრათ მაგრამ ის მაინც რჩება რა მისი საძირკველი მისი საფუძველი მისი ფესვი რჩება რაღაც ერთ ადგილას რა და ის რომ ხის ამოძირკვა ხდება და მისი წაღება ამას აქვს ძალიან დიდი ჩემთვის მეტაფორული მნიშვნელობა მე ვარ სალომე ჯაშე დოკუმენტური ფილმების რეჟისორი ახლა ვისაუბრებ ჩემს ახალ ფილმზე მოთვინიერება ეს ამბავი დაიწყო იქიდან, როდესაც ყველა მთელ საქართველოში ვნახეთ ეს კადრი, როდესაც ხე მისურავდა ზღვაში. როგორც ყველა სხვაში, ბევრ სხვაში, ჩემშიც აი ამ გამოსახულებამ რაღაცა ძალიან დიდი ემოცია გამოიწვია. ერთის მხრივ იყო დაუჯერებელი, ლამაზი, მაგრამ მეორის მხრივ ძალიან დიდი სხვა ისტორიის მატარებელი, სხვა ამბის მატარებელი, რომელიც შეიძლება არ იყო ლამაზი. Და ამიტომაც გადავწყვეტა, რომ გამეგო რა ხდებოდა აი ამ კადრის მიღმა, რა აი ამ მოცურავ ხის მიღმა, რა ამბავი იყო. დავიწყე თავიდან როგორც მოკლემეტრაჟიანი ფილმი და მერე ეს ამბავი აღარ ჩაეტია მოკლე ფორმატში და გამოვიდა ესეთი სრულმეტრაჟიანი ფილმი. თავდაპირველად გეგონა რომ ეს იქნებოდა ერთი ხე ან ორი ხე, მაგრამ მე აღმოჩნდა რომ ეს იყო ხეების მთელი ჯარი. და შესაბამისად დიდი დრამა, რომელიც ამას მოყვა, ვთქვათ, მეპატრონეების მხრიდან ან სოფლის მაცხოვრებლების მხრიდან. ორი წლის განმავლობაში ვიღებდით ამ ფილმს. ესეთი ინტენსიური გადაღება არც არ მქონია. და საკმაოდ დაუგეგმავი, ანუ შეუძლებელი იყო გადაღებების დაგეგმვა. ძალიან დიდი ნაწილი იყო ჩვენი გადაღებების აი ეს კვლევა, გარკვევა, სად რა ხდება. გადაღებების ასევე შოლბერვე ნაწილი იყო, სულ წარამარა აქეთ იქით სიარული სხვადასხვა ადგილებზე. ხე გახდა რაღაცა პოლიტიკა. და ჩვენც რაღაც პირველად იყო ესეთი შემთხვევა, რომ ადამიანები გარბოდნენ, მსგავსო ხედავდნენ, არ სიამოვნებდათ იქ. ანუ არცოც არ მქონია მანამდე ესეთი გამოცდილება. როდესაც ხე მიქონდათ, თავისთავად მთელი სოფელი გარეთ გამოდიოდა. როგორც კი ადგილზე ამას ხედავ, ეს არის სრულიად სხვა განცდა. მაგალითად პირველად რომ დავინახე ხის მოძრაობა, თავრო დამეხვა და გულისრევის შეგრძნება მქონდა. და თითქოს აი რაღაცა ღერძი დავკარგე რა. არის დიდი შეგრძნება, რომ აი რაღაცა ძალიან ფუნდამენტური შენგან მიდის. ეს რაღაცა მე მგონი რომ ეს ამბავი დიდი ასლოვანი ხეების ამოძირკვა და წაღება არის უბრალოდ რაღაც განსხეულება ნებისმიერი ძალაუფლების. რაღაც ძალიან ლოკალური ამბავია თავისთავად, ანუ ჩვენი ამბავია, ქართული ამბავია, მაგრამ თან უნივერსალურია, ყველას ეხება, ყველანი ცხოვრობთ ისეთ სამყაროში, როდესაც ფული და ძალა განსაზღვრავს ყველაფერს რა. ეხლა კვირას შედგება ფილმის პრემიერა, ანუ პირველი ჩვენება სანდენსის ფესტივალზე დოკუმენტური ფილმების კატეგორიაში. არ მქონდა მაშინ ამაც მოლოდინი ამისი, რომ სანდენსის ფესტივალზე მოხდებოდა ფილმი, მაგრამ ძალიან სასიამოვნოა. თავი როდესაც ტელევიზიაში დავიწყე მუშაობა, ხა? პირველი სიუჟეტი რომ გადავიღე, სოფელი აპროტესტებდა გასადენი მილის გაყვანას მათ მეზობლად. და რაღაცნაირად ეს სიუჟეტი ორ წუთში შევკარე ეს სოფლის მაცხოვრებლების ძიმე ამბავე და მივაწოდე მთელი ქვეყნის მოსახლეობას, რომ აი ნახა ჩემი 21 თუ 22 წლის გოგოს მიერ გაკეთებული სიუჟეტი და აი საღამოს მახსოვს, რომ ძალიან განვიცადე, იმდენად განვიცადე, რომ აი ტიროდი კიდევაც, რომ აი ვფიქრობ, რომ მე რა უფლება მაქვს, რომ აი რაღაცა რეალობაში შევიდე, ამ ხალხის რეალობაში და ორ წუთიანი რაღაც სიუჟეტი გამოვაცხო და ეს გავასაღო როგორც რეალობად. ეს იყო ერთ-ერთი გარდამტეხი მომენტი, როცა ვთქვი, რომ აი ეს პატარა ფორმატი, რომელსაც აქვს პრეტენზია ობიექტურობაზე, ჩემთვის მიუღებელი არის და მე მირჩევნია, რომ მიმუშაო უფრო
Parte formatit, სადაც ბევრად უფრო ცვლად მოყვები ამბავზე, სადაც შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ეს არის ჩემი ხედვა და არა მაინცდამაინც რეალობა. Მთავარი ინტერესი საგანი, რომ ვაკვირდები ცოტა გვერდიდან, არის გარემო და როგორ განსაზღვრავს ეს გარემო ადამიანების ყოფას. Და წინა ფილმებშიც ესე არის, რომ პირველი რაც მიზიდავს ხოლმე ეს არის ან ინტერიერი ან რაღაცა სიტუაცია გარშემო და მეორე მოდიან ადამიანები რა რომლებიც აი აქ ამ გარემოში ცხოვრობენ. აი დოკუმენტალისტიკა ეს არის ჩემთვის უბრალოდ რომ შენ რაღაც რეალობას ასახავ შენი საკუთარი პერსპექტივიდან და რეალობას ქმნი უფრო სწორად არ ასახავ ამბავს ქმნი. Გრძნობა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რა, ანუ როდესაც ფილმს ვაკეთებ ხო, ვიღებ ან ვამონტაჟებ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეც კი, როდესაც მუშაობის პროცესში განვიცდიდე კადრს, რომელსაც ვიღებ ან ვამონტაჟებ რა, განვიცდიდე ფიზიკურად. აი აქ რო დამბუზგლავს ხოლმე ხო, ესე იგი რაღაცას მეუბნება ეს კადრი, შეიძლება სიტყვებით ვერ გადმოვცე რას. Მაგრამ როცა გრძნობა ირთვება, უკვე ძალიან მნიშვნელოვანი არის რა. რაღაც მხრივ ამბავი დასრულდა, იმიტომ რომ ეს ხეების შეგროვება დასრულდა. Თუმცა რა თქმა უნდა, თუ განვაზოგადებთ ამ ამბავს, არ დასრულებულა და ეს არ არის მარტო ქართული ამბავი, ეს არის ამბავი, რომელიც შეიძლება ხდებოდეს ნებისმიერ სხვა ადგილას მსოფლიოში, სადაც ძალაუფლება განსაზღვრავს სხვა ადამიანების ცხოვრებას ან ჩვენ ყოფას ლანდშაფტს, ყოველ ყველაფერს.